მშვიდობისა მოკლედ გაგაცნობთ დღის მთავარ თემებს, რომლებსაც 9 საათისთვის გემზადებთ. ვლადიმერ პუტინი მეცხრე არხის ჟურნალისტის შეკითხვებს პასუხობს. დავით ახვლედიანი ერთ-ერთი იყო იმ 1200 ჟურნალის შორის, რომლებიც მოსკოვში რუსეთის პრეზიდენტის წლის შემაჯამებელ პრეს-კონფერენციას დაესწრნენ. ბიძინა ივანიშვილთან შესაძლო აუდიენცია, ქართულ-რუსული ურთიერთობების პერსპექტივა, რუსულ ბაზარზე ქართული ღვინისა და მინერალური სასმელის გატანა და სავიზო რეჟიმის გამარტივება. Რა უპასუხა რუსეთის პირველმა პირმა ჩვენს კორესპონდენტს და რატომ ახსენა პუტინმა გივით არგამაძე? 9 საათზე პირდაპირი ჩართვა მოსკოვიდან. Იყო თუ არა ნებადართული ყოფილი მაღალჩინოსნების სატელეფონო მოსმენების შეკითხვა, რომლებიც გუშინდელი ჩანაწერების გავრცელების შემდეგ გაჩნდა. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური სასამართლოდან მიღებული ნებართვის ამსახველ დოკუმენტაციას აქვეყნებს. საქალაქო სასამართლოში კი ამტკიცებენ, რომ მერაბიშვილისა და გვარამიას მოსმენაზე ნებართვა არ გაუციათ. მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში 12 ნოემბრი დათარიღებული დოკუმენტი პროკურატურის პასუხი და არასამთავრობო სექტორის რეაქცია. Ქუთაისში მომხდარ ინციდენტზე გამოძიება დაიწყო, საქმე ხულიგნობის მუხლითაა აღძრული. Ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც უმრავლესობისა და უმცირესობის პოზიცია ერთმანეთს ემთხვევა. Ორივე მხარე სამართალდამცავების უმოქმედობაზე საუბრობს. 9 საათზე რატომ არ მოახდინა პოლიციამ ქუთაისის ცენტრში მომხდარ ინციდენტზე დროული რეაგირება? Ნაციონალები პოზიციას სვლიან და ბოიკოტს აღარ გააგრძელებენ. უმცირესობა თბილისში დაბრუნებას თანაგუნდელების დაპატიმრებით ხსნის და საპარლამენტო ტრიბუნების გამოყენებას ისევ აპირებს. ვადამდელი არჩევნებისთვის საბაბი ზებნა თუ მართველი გუნდისთვის იმიჯის შელოხვა? როგორ ხსნიან პოლიტოლოგები ოპოზიციის დროებით პროტესტს და რატომ აბრუნდება ნაციონალური მოძრაობა პარლამენტში? ხის ეს და სხვა მთავარი თემები ზუსტად 9 საათზე, მე სწორედ ამ რომდე გემშვიდობებით.